Andretti claimed pole in the 79, but the two fan cars separated him and Peterson, the Swede making another slow start on his home track. 1978 წელი. Formula 1 უკვე დიდი ბიზნესია. დიდი ტექნოლოგიებით, დიდი გუნდებით და კიდევ უფრო დიდი ეგოთი. უცებ ტრასაზე ჩნდება რაღაც, რაც საერთოდ არ უნდა არსებობდეს. ეს არის Brabham BT46B. გარედან რომ შეხედოთ, თითქოს ჩვეულებრივი Formula 1-ის მანქანაა. იმ ეპოქისთვის დაბალი, გრძელი, აგრესიული ფორმებით, მაგრამ უკან რაღაც ძალიან უცნაური აყენია. რეაქტიული თვითმფრინავისთვის პროპელერის მსგავსი მოწყობილობა, რომელიც მანქანის უკნიდან პირდაპირ ჰაერს ისრუდავს. აი აქ იწყება ყველაზე საინტერესო ნაწილი. გუნდი ამბობდა, რომ ეს ყველაფერი ძრავის გაგრილებისთვისაა, მაგრამ ყველამ იცოდა, რომ ეს უბრალოდ ფორმალური ახსნა იყო. რეალურად კი ინჟინერმა გორდონ მიურიმ რაღაც ძალიან ჭკვიანური გააკეთა. მანქანის ქვეშ შექმნა ეგრეთ წოდებული ვაკუუმის ეფექტი. მარტივად ახსნათ. ვენტილატორი იღებდა ჰაერს მანქანის ქვემოდან, იქ წნევა მცირდებოდა და ბოლიდი ფაქტობრივად ეწებებოდა ასფალტს. ეს ნიშნავს ერთ რამეს: მეტ მოჭიდებას, მეტ სიჩქარეს მოსახვევში და ნაკლებ სრიალს. ყველაზე ცუდი სხვა გუნდებისთვის ის იყო, რომ ეს ყველაფერი ნებისმიერ სიჩქარეზე მუშაობდა. Formula 1-ში ყოველთვის არსებობდა ეგრეთ წოდებული ground ეფექტი. მანქანის ქვემოდან ჰაერის ნაკადი დამატებითი ჩაჭიდება. მაგრამ პრობლემა იყო, რომ ის მუშაობდა მხოლოდ მაღალი სიჩქარისას. ნელ მოსახვევებში კი ეფექტი სუსტდებოდა. Brabhamის იდეა კი იყო მუდმივი ჩაჭიდება. BT46B გამოჩნდა ერთ რბოლაზე შვედეთის გრან-პრიზე და იქ რაც მოხდა, ეს უკვე ლეგენდაა. მიუხედავად სკეპტიციზმისა, ბოლიდის სტარტზე არ იყო უბრალოდ კონკურენტული. ის იყო დომინანტი. მოსახვევებში სხვები თითქოს ჩერდებოდნენ. BT46B კი თითქოს რელსებზე მოძრაობდა. პილოტი ფაქტიურად იგებდა ბოლიდით, რომელიც ფიზიკის წესებს სრულიად სხვანაირად კითხულობდა. ბოლის შემდეგ პადოკი არ იყო აღფრთოვანებული. იყო უფრო ესეთი ემოცია, რომ ეს არ არის სამართლიანი, ეს არ არის ნორმალური, ეს საერთოდ რა არის. სხვა გუნდების ინჟინრები ფაქტობრივად ვერ ხსნიდნენ, როგორ უნდა გაეკონტროლებინათ მსგავსი კონცეფცია, რადგან პრობლემა მარტივი იყო. ბოლიდი ტექნიკურად არ არღვევდა აშკარად დაწერილ წესებს, უბრალოდ იყენებდა მათ შავ ხვრელებს. Formula 1-ის წესები ხშირად ზღუდავს აეროდინამიკას, ქვედა ეფექტს, დამატებით აქტიურ სისტემებს, მაგრამ 1978-ში არ იყო ნათლად აკრძალული აქტიური ვენტილაცია, რომელიც მოჭიდების ძალას დიდა. Brabhamმა უბრალოდ თქვა, ეს მხოლოდ გაგრილების სისტემაა, მაგრამ რეალურად ეს იყო აქტიური ეგრეთ წოდებული downforce გენერატორი. One race, one win. The Brabham fan car. მიუხედავად იმისა, რომ ბოლიდმა მოიგორბოლა, პოლიტიკა უფრო სწრაფად მუშაობდა, ვიდრე ტრასა. სხვა გუნდებმა დაიწყეს პროტესტი. Formula 1-ის ხელმძღვანელობამ სწრაფად შეაფასა სიტუაცია. თუ ეს დარჩება, მთელი სპორტი გადავა აქტიურ სისტემებზე, ხარჯები გაიზრდება, ბალანსი დაინგრევა და მიიღეს მარტივი გადაწყვეტილება. მანქანა აიკრძალა. დიახ. ერთ რბოლაში გამარჯვება და ბოლიდი შემდეგ პირდაპირ ისტორიის სანაგვეზე მოისროლეს. ყველაზე სასაცილო ნაწილი ისაა, რომ BT46B იყო ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი ბოლიდი, რაც იმ დროისთვის არსებობდა. ანუ ინჟინერმა შექმნა იდეა, რომელიც ტექნიკურად მუშაობდა, სპორტულად იყო დომინანტი, მაგრამ პოლიტიკურად ძალიან კარგი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ეს ასე დარჩენილიყო. ისტორია გვასწავლის, რომ ეს ამბავი რეალურად არ არის მხოლოდ ბოლიდზე. ეს არის კლასიკური ავტოსპორტის ფორმულა. ვინც უკეთ კითხულობს წესებს, ის იგებს. BT46B იყო მაგალითი, სადაც ინჟინერიამ ფაქტობრივად ამოატრიალა სისტემა. და მიუხედავად იმისა, რომ ბოლიდი სწრაფად გაქრა, მისი იდეა დარჩა ისტორიაში როგორც ერთ-ერთი ყველაზე გენიალური ლეგალური ჩიტი Formula 1-ში.